ვფიქრო, რომ ეხა აქ პრინციპში ამა შეიძლება ისე შუბუქათაჩე ირონიითა შეხედო გარკვეულწილად. ეს არის პირველი პრემიერ-მინისტრი, მე მგონი, საქართველოში, რომელიც სამეზობლოშია ჩაკეტილი ვიზიტები და ისიც ძირითადად ან პანაშვიძე დადის ან ქორწილში, ხო? მაგრამ რეალურად საქმე ბევრად უფრო მძიმეთ არის, მე ვფიქრობ, და ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველო იცვლის განვითარების ვექტორს. განვითარების ვექტორს, სხვაშორის საკონსტიტუციო უმრავლესობაც იმისთვის უნდათ, რომ კონსტიტუციაში აი ეს უხერხული ჩანაწერი რო გააქრონ კონსტიტუციიდან, სადაც საუბარია ჩვენ განვითარების ვექტორის ურყევობაზე, ხო? და რა შეეხება ირანში ვიზიტებს, აი ტრაექტორიას რო დავაკვირდეთ, ხო, საით მოძრაობს, როგორ მოძრაობს საერთოდ, რამდენიმე ქვეყანაში იყო, აი თავიდან პრემიერი რო გახდა, რა ქვეყნები იყო ეს? თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და ირანში ჩავიდა, ხო? და აქ დგება საკითხი, აი ამ ტრაექტორიაზე რატო აგზავნის, რატო ამოძრავებს ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ხა გაცეგებია საკუთარი პოლიტიკური ნება ამ პერსონაჟს არ აქვს, ხო? ამოძრავებს ძალიან მარტივი მიზნით. ბიძინას ჩანაფიქრი თავიდანვე აი ამ ვექტორის, განვითარების ვექტორის ცვლილებასთან დაკავშირებით იყო აი ესეთი ტრანზიტული, ხო? ანუ ის პირდაპირ ხა არის თქვის ბუნებრივია, რომ ჩვენ ბრუნდებით რუსეთის იმპერიაში, ხო? მას ჭირდება გარკვეული რაღაცის ჩაფენა იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში ამ გზით ვიაროთ. და ეს რა არის? ეს არის ფორმატი 3+3 ფორმატი, რომელიც ჩვენ ვიცით, ხო, ერდოღანის ინიციატივა იყო თავის დროზე. საუბარია სამ რეგიონულ სახელმწიფოზე, სამ აზერბაიჯანის სახელმწიფო, სამ რეგიონულ ესე რეგიონულ დიდ სახელმწიფოზე, თურქეთი, ირანი და რუსეთი, ერთის ხრივ და მეორე ხრივ სამხრეთ კავკასიის სამი ქვეყანა. აი ამ ფორმატზე იყო საუბარი ერდოღანის ხრიდან, ხუთი ქვეყანა იჯდა, საუბრობდა ამ თემაზე, ერთაერთი ვინც არ მონაწილეობდა ამაში იყო საქართველო. ეხა ბიძინა ივანიშვილი თავის გეგმებში ფიქრობს ესე, რომ ორი პერსპექტივა აქვს, ხო? ან ერეკლე მეორე უნდა გახდეს, ან სერგო ორჯონიკიძე, ხო? მეტი პერსპექტივა მას არ აქვს. და ცდილობს, რომ ერეკლე მეორის მოდელი გაითამაშოს, ანუ შექმნას ქვეყანაში ის სიტუაცია, რაც იყო 1783 წლის წინა პერიოდში. წინა პერიოდში რა ხდებოდა, ხო? სამი დიდი იმპერია, ესე რომ ვთქვათ, ესე გლიჯავდა საქართველოს და საბოლოო ჯამში იძულებული გახდა, მოდით ესე ვთქვათ, ერეკლე მეორე, რომ ამ სამი იმპერიიდან ერჩია ისევ ერთმორწმუნე რუსეთი და მოეწერა ტრაქტატზე ხელი. აი ეხაც იგივე მოცემულობა, სამი იგივე იმპერია ერთ მხარეს, ხო, პირობითად სამივე იმპერია, მოდით ესე ვთქვათ. ყოველ შემთხვევაში იმპერიული ამბიციების მქონეა თურქეთიც და ირანიც, მარტო რუსეთი არ არის. და ფაქტობრივად 3+3 რას ნიშნავს, ხო? ხო შეეძლოთ ეთქვათ, რომ 6 ქვეყნის, მაგრამ 6 კი არ თქვი, 3+3. ანუ სამმა რეგიონულმა ზე სახელმწიფო გადაინაცვლონ გავლენები ამ სამ სამხრეთ კავკასიურ სახელმწიფოში. მე ვფიქრობ, რომ უფრო შორ გეგმა სტრატეგიულად უფრო შორს მიმავალია, ხო? ანუ 3+3-ში თუ შეგვიტყუა და ეხა ამას ჩაეფინება ის, რომ ჩვენ კი არ თქვი დასავლეთზე უარი. დასავლეთმა თვითონ გვიღალატა, თვითონ თქვა უარი, ჩვენ ყველაფერს სწორად ვაკეთებდით და იმათმა ხელი ჩაიქნიეს, ანუ არ მიგვიღეს. ამიტომ იძულებული ვართ, რომ აი ამ რეგიონულ სისტემაში მივიღოთ მონაწილეობა. და თუ გადააყალაბეს ეს ქართულ საზოგადოებას, რომ მიაჩვიეს ამას, რომ ეხა ხალხმა თქვა, რომ აბა რა ვქნათ, ხო, ეხა ევროპა არ უყვარვართ და რაღაცა ხო გჭირდება რაღაც უსაფრთხოების სისტემაში და შევდივართ ამ 3+3-ში და ეს არის პირველი ეტაპი. მეორე ეტაპზე უკვე იწყება აი ეს 1783 წლის წინა პერიოდის ფორმირება, როდესაც გააქტიურდება მართლმადიდებლური ეკლესია, შეიძლება სხვა ფიგურანტებიც, აი ირანელები რაშვებიან პლეხანოზე, იქ თურქები ეგერ აჭარაში ეს ბოგინობენ და ასე. ხო, ეგ თემები წლების განმავლობაში ეს დამუშავებული. კი, დამუშავებული თემებია და ნუ რუსეთი კი ეხა ოკუპანტია ერთის ხრივ, მაგრამ სამაგიეროდ იქ რაღაც პერსპექტივები გვიჩნდება იქ სამხრეთ ოსეთი და ისა და ისევ ერთმორწმუნე რუსეთი. ანუ ფაქტობრივად
ბიძინა ამზადებს რომ გახდეს ერეკლე მეორესი რეინკარნაცია რომელიც გამოვალ მდგომარეობაში იყო და აბა სხვა რა უნდა ექნა ისე ტრაქტატზე უნდა მოეწერა ხელი ანუ მზა ამზადებს ტრაქტატი ორს მაგრამ ამზადებს სიტუაციას როდესაც უალტერნატივობის განცდა გაჩნდება უალტერნატივობის განცდა გაჩნდება რუსეთთან მიმართებაში მაგრამ ეხა ვისაუბროთ იმაზე რეალურად არსებობს თუ არა ალტერნატივა და რა არის ეს ალტერნატივა ამ ქვეყნისთვის ხო რეალურად ალტერნატივა არის ის რომ ბიძინა ერეკლე მეორე გერ გახდება სერგო ორჯონიკიძე ეს ბევრად უფრო რეალისტურია და აქეთ მიდის ყველაფერი რა თქმა უნდა თუ ქართული საზოგადოება ჩვენი ოპოზიცია და ესე რომ ვთქვათ დასავლეთის თავის როლს ითამაშებს რა თქმა უნდა ოქტომბერში ყველაფერი კარგად დამთავრდა აი მადურო ახსენეთ ხო რატო გულშემატკივრობენ ხო არიცით მადუროს იმიტომ კი არა რომ მადურო მოწონთ იმიტომ რომ იგივე პერსპექტივას ხედავენ ახაც 26-ში ხო ანუ უნდა გააყალბონ თუ უსმინეთ მადურო როდესაც გამოდიოდა დღეს სიტყვით ამბობდა რომ გრინგოები მიწობენ მე ამ სახელმწიფო გადატრიალებას ანუ გრინგოები ამერიკელები ჩვენ შემთხვევაში გრინგოებს ბიძინა ივანიშვილი შავლა პაპუაშვილი კოლბახიძე ამ შემთხვევაში ახმარობენ მაგრამ გლობალური ომის პარტია არის ეს გრინგოები გვიწობენ აქ სახელმწიფო გადატრიალებას ანუ ამბობენ რომ ჩვენ ევროპაზე და ამერიკაზე სულ არაფერს ანუ კოლმეონების თავმჯდომარეზე საუბრობენ რა და აი ამას ეს უნდა დააჭამონ საზოგადოებას მაგრამ საქმე იმაშია რომ რატო ფიქრობ რომ უფრო სერგო ორჯონიკიძე ელოდება და ტყუილათა აქ ილუზია რომ ერეკლე მეორეს ესე რომ თქვა თანამედროვე ის გახდება ხო ვარიანტი იმიტომ რომ და ეს კვლევებში ჩანს ხო რომ მისი აი ეს ნარატივი ომი და მშვიდობა და ასე შემდეგ ხო ანუ დღეს ფაქტობრივად ოპოზიცია და ხელისუფლება თანხდება ერთ-ერთ საკითხზე ორივე აცხადებს რომ ეს არჩევნები არის რეფერენდუმი უბრალოდ კითხვაშია განსხვავება ხო ანუ პრეზიდენტის შემოთავაზებული კითხვა რაც ოპოზიციამ აიტაცა არის საითმედის გზელვადიანში ეს ქვეყანა ხო მიდის ევროპისკენ რაც კონსტიტუციაში წერია თუ ბრუნდება რუსეთის იმპერიაში და ხელისუფლებას ესმის რა რომ ჩვეულებრივი არჩევნები ეს ვერ იქნება ესე რომ ვთქვათ რეფერენდუმის საკუთარი კითხვა შემოგთავაზა ომი თუ მშვიდობა და პოზიციონირებს როგორც მშვიდობის გარანტი და ყველა თავის პოლიტიკურ ოპონენტს წარმოადგენს ომის ესე რომ ვთქვათ მოსურნეთ ხო აი ანუ აი ეს ორი რაღაცაა მაგრამ ეს მეორე ყალბი ანუ სპეკულაციური დილემაა ხო რეალურად და როგორც კვლევებში ჩანს ეს მოსახლეობა ძალიან კარგად დაინახა ანუ არ მუშაობს ну чудат мушаობს ეხლა რაღაც იმასთან ერთად რომ ომისა და ძალმომრეობის საფრთხის განცდა ქონდეს ნებისმიერ ადამიანს ეს ნორმალური ადამიანური ინსტინქტია თუმცა ამაზე აზროვნებითი ამაღლებლობის ნიშანია როდესაც ჩვენ ფიქრობ იმაზე ეს პრობლემები როგორ მოაგვარო გაანეიტრალო და თუმცა იმისაც არ ჯერათ ოპოზიციის ამაზე ეს არჩევნები რომელია გრძელვადიანი მშვიდობის გარანტიის მომდან არა ესეც არის და ისიც თუმცა ამაში საზოგადოების დარწმუნება ძალიან სერიოზული მუშაობა ჭირს აი ეხლა ეს მაგრამ ეს მინდოდა მეთქვა ხო პირველ რიგში მაინც იქ ჩავამატებ რომ უბრალოდ გარდა იმისა რაც თქვენ თქვით ხო არჯერა მოსახლეობას რომ ეხა ოპოზიციას ომი უნდა ან დასავლეთს ომი უნდა არჯერათ ამის რომ ეხა მარტო ხელისუფლება მშვიდობის მტრედი და ყველა საქართველოსი ომი უნდა ამის დაჯერება ძნელი მაგრამ რა თქმა უნდა გარკვეულ წილად ხო როდესაც პროპაგანდისტული შტურმი მიდის ძალიან დიდი ინტენსივობის ეს მოქმედ წნეხია სერიოზული წნეხია განსაკუთრებით რეგიონებში ხო ეხა მეგაპოლისებს შედარებით უკეთესად არის საქმე იმიტომ რომ ადამიანები უფრო მარტივად ესე რომ ვთქვათ იმიტომ რომ ბევრ ხალხთან აქვთ ურთიერთობა ინფორმირებულობის ხარისხიც მეტი ალტერნატივებსაც მეც ისმენენ და შედიან დისკუსიაში რა თქმა უნდა ხო ხო და რეგიონებში აქ უფრო რთული მდგომარეობა იქ არიან ხალხი რა თქმა უნდა ვისაც მართლა ჯერა რომ ეხა ხელისუფლება შეიცვალოს მეორე დღესვე აქ დაბომბები დაიწყება და რაღაც საშინელება მოხდება და აქ არის უკვე ოპოზიციის როლი ხო ოპოზიცია უნდა ჩავიდეს ფიზიკურად ანუ პროპაგანდის წინააღმდეგ მხოლოდ კონტრპროპაგანდით მუშაობა, აი რაც დაუშვათ მათი სტუმრობის დროს ხდება, დაუშვათ თქვენ ეთერში და სხვა კრიტიკულად განწყობილ ტელევიზიების ეთერებში არ არის საკმარისი, რატო? იმიტომ რომ პროპაგანდის რესურსი ბევრად უფრო მაღალია. შეღწევადობის რესურსია შეზღუდული. და ამისა სოფლის გამგებლები არიან, სოფლის ადმინისტრაცია, სოფელში მაინც ხელისუფლების სხვაგაგება თბილისში, ეხა გამგებელი შეიძლება საბურთალოზე არ წოდოს ვინაა.
ხალხმა ვინ არის და არც ყურად, მაგრამ სოფლის გამგებელი ფიგურაა ის, რომ დამოკიდებულების ხარისხი მეტია და ყოველდღიურ არის და ეხა ის რომ ეუბნება რომ ომი და ესეა და ისეა, ხო ალტერნატიული აზრი უნდა, ანუ ოპოზიცია უნდა შევიდეს და ნაციონალური დაიწყეს კიდევაც ეხა ბოლოს. თუმცა აი ბატონ გია ვახსენებ დღეს შალვა პაპუაშვილი მყავდა პროგრამაში თავისივე დამსახურებით შესავალში და პაპუაშვილმავე დაანონსა რომ ოპოზიცია თუ ივლით სოფლებში და ხალხთან შეხვედრებს დაიწყებთ, თქვენ უნდა ელოდეთ თავდასხმას. მე არ გამიჭირდება ამ სიტყვის ხმარება, იმიტომ რომ მერე მან ცადა რომ ეს სიტყვა ჩაეშალა გამოესწორებინა, ეთქვა რომ იცით რა, აი შეკითხვების დასმას დაუწყებენ და ჩვენ გვინახავ შეკითხვებს ქვებით და მეებით ჯუხებით როგორ უსმევენ. მოდით ობიექტურობის ხო, ანუ დაშინების ელემენტები არის აშკარა. ხო, ეს არ არის. რა უნდა თან ოპოზიცია? მიხედავთ ამისა მაინც უნდა იექტიო. ქართულ სინამდვილეში მე იცით რომ იმ ბანაკში ვიყავი 2012 წელს, ეხა მაშინაც ხდებოდა ესეთი ინციდენტები, მაშინაც იყვნენ ზონდერები, მაშინი ქვებს გვესროდნენ პირდაპირ, მაგრამ უნდა გადატეხოს ოპოზიცია. ეხა დიდი ბოდიში, მაგრამ ხასტუხებით და ესე რომ ვთქვა თეთრი პერანგებით პოლიტიკა მარტო არ კეთდება, ხო? გაიხსენო რა, ბრძოლაა საჭირო. ბრძოლა წინააღმდეგობაა საჭირო. რა თქმა უნდა, იქნება პროვოკაციები, იქნება წინააღმდეგობა, მაგრამ ეს უნდა გადატეხონ. ეს უნდა გადაიტეხო. თუ ეს აი ბიძინა ხო, ეხა მილიარდერი ის იყო და ჩაგედი კაუჩი კარჩაგედი, მაგრამ სოფელ დადიოდა. თქვენ თუ გახსოვთ ჩვენ მიტინგებს მართავდით. ხო, როგორც მინიმუმ რეგიონალურ ცენტრებში იყო წარმოება. ხო, და თუ ესე რომ თქვა, აი აქ უკვე საჭიროა, მე სხვაშორის არ ვეთანხმები ერთიან სიას, მაგრამ კოორდინაციას ოპოზიციაში რომ ერთობლივი აქციები ჩაატარონ, ამას ვეთანხმები. მათ შეუძლიათ აი რაზე შეთანხმდნენ, იცით, რომ აი ეხა საკონსტიტუციო სასამართლოშია თემა შესული. ხო, იმაში რა ქართულ ბათუმში აი ჩავიდა რა კოორდინირებული. ხო, გუშინ იყო ამის თელობა, როცა ქალბატონი კორძაიას ლიდერობით გარკვეული ჯგუფი საპარლამენტო ოპოზიციის ფიზიკურად შეიკრიბა საკონსტიტუციო სასამართლოს წინ და ისე შეიტანა სარჩევნები. აი, აქციები 1-2000 უფრო მასობრივი ყველა პარტია შეთანხმდეს რომ მასობრივი აქცია საკონსტიტუციო სასამართლომაც უნდა იცოდეს, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი. სადაც პროვოკაციების მოწყობა არის რთული, ცაცალკე კამპანიაც აწარმოონ, მაგრამ თვითონ რეგიონში თვითო აქცია არჩევნებამდე კოორდინირებული საერთო ოპოზიციის მათ შორის ევროპული იდეის და იგივე პრეზიდენტის კარდის აი გამოყვენ ეხა 1-2000 კაცი ბათუმში მარტივად შეიკრიბება მოთხოვნით რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნას განხილული ეს საკითხი ხო და ეხა გააღვიძონ და შეაჯანჯღარონ ტურავა ხო და იქიდან მოყვენ მერე რა წამოვიდნენ გურიაში გადავიდნენ სამეგრელოში ანუ ხალხმა უნდა დაინახოს ძალაზე კონტრძალა, იმიტომ რომ ამომრჩეველი არჩევანს მარტო იმით კი არ აკეთებს, ვინ მოწონს და ვინ არა, ხო? ძალის გამარჯვებას ელის. აი აქ ვახსენებ ბატონ გია ედისონ რისერჩის ბოლო კვლევის შედეგები, სადაც ჩანს, რომ 70% უნდა უკვე ახალი ხელისუფლება, მაგრამ 70%-ი არ ფიქრობს იმას, რომ ახალი ხელისუფლება შედგება. ანუ განწყობა იმისა, რომ სკეპტიკურად წავა, ხო? მან სკეპტიკურად უდგება, რატო? იმიტომ რომ ხელთუფლება რა ყველა რესურსი იქცევა ასე უხეშად, ძალადობს საზოგადოებაზე, მის ხელშია ბიუჯეტი, მის ხელშია ინფრასტრუქტურულ პროექტებში დასაქმებული ადამიანები, მასშტაბები იქნება, ასე შემდეგ და ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ჭირდება მოლოდინ, ჭირდება განწყობითი შეშველებაც. თუმცა აქ არის ერთი პრობლემა და აი კითხვა ჩემი ამაში მდგომარეობს, რომ პოლიტიკური საარჩევნო სუბიექტები გამომდინარე იმ რეალობიდან, რომელშიც ვართ, როცა რამდენიმე ოპოზიციური ცენტრი შეიქმნა, ერიდებიან ერთმანეთთან სიახლოვეს, იმიტომ რომ ამ პოლიტიკური ცენტრების წარმოშობასაც თავისი ისტორია აქვს. მაგალითად, ახალი გირჩი დროას მიერ შექმნილი ახალი გაერთიანება მაინც ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან ერთობლივი წარსულის გამო ცდილობს გამოუკიდებელი იდენტობის ჩამოყალიბებას და პრობლემა არის აქედან გამომდინარე. ან იგივე აი გახარიას შემთხვევაში ამ ლელოსთან დაუსრულებელი დავისა თუ დაპირისპირების გამო, აი აქაც პრობლემა ჩდება ველზე მათთან კონკურენტულობის განცდის გამო და მოდით შევეხოთ ახლა ამ ჩამოყალიბებულ ცენტრებს უკვე და თუ არის კიდევ რამე შანსი, რომ მოლოდინი მოსახლეობის მხრიდან რომ კიდევ იქნება რაღაცა ტიპის გამსხვილებები, ამის რეალური პოლიტიკური ან პოლიტექნოლოგიური წინაპირობები თუ არის? მე ფიქრობ რომ სამი პოლიტიკური ცენტრი იქნებოდა ოპტიმალური, არა 4 როგორც ეხლა არის, არამედ 3. და რატომ 3? იმიტომ რომ ელექტორალური სეგმენტი ესე რომ ვთქვათ, მათ შორის ერთმანეთთან დაპირისპირებულიც, ხო, ოპოზიციურ ფლანგზე მართლა 3. ეხლა
აი ერთიანობა იდეაში რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა რომ ისე დიდი გაერთიანება გაკეთებულიყო როგორც 2012-ში გაკეთდა და ეს გენერალური ბრძოლა გამართულიყო მაგრამ სრული პოლარიზება მაგრამ დღევანდელი მოცემულობა არ გავს იმ მოცემულობას და გეტყვით რატომ იმიტომ რომ იგივე კლევებში ჩანს ხო ახლა მე ამ კლევის შედეგები არ ვიცი წინა კლევებში ყველაში ჩანდა რომ დაუშვათ როგორც ესე ნეგატიური რეიტინგები იყო გაზომილი და ნეგატიური რეიტინგები ესე რომ თქვა აქვს მაღალი ქართულოცნებას და ასევე მაღალი აქვს ნაციონალურ მოძრაობას ანუ და ეს ნეგატიური რეიტინგი სადაც 38%-ამდე იყო ბოლო კლევაში ეს რასნი და ეს არ არის ქართულოცნების ამორჩეული 38% ამხელა რეიტინგი არ აქვს ქართულოცნებას ხო ბევრად უფრო ნაკლები აქვს ანუ სადღაც 10-15% ოპოზიციური ამორჩეული ამბობს რომ არავითარ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას მას არ მისცემს შესაბამისად დიდი გაერთიანების შემთხვევაში რომელიც ბუნებრივია ნაციონალურ მოძრაობამ და იყოს რისკის ქვეშ დგება ამ 10-15% ოპოზიციურად განწყობილი ამორჩევლის ბედი რისკი თუმცა გარკვეული პოლიტექნოლოგიური და ლიდერობის უნარების გამოჩენის შემთხვევაში თუ რეფერენდუმია ამ ხალხის უნარები არა ხო ამ ხალხის დარწმუნება მაინც გონია რომ რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ არსებულ მოცემულობაზე ხო რითაც ხელისუფლება კარგად შეიძლება რითაც ხელისუფლებამ შეიძლება კარგად ისარგებლოს ამიტომ მე ერთიანობა უნდა იყოს აი მე რაც გითხარი ძალის დემონსტრირება უნდა იყოს ერთი აი მასშტაბური ერთიანი აქციები ხო გავუმართავთ თბილისშიც გავუმართავთ რეგიონებშიც გავუმართავთ ხო მიუხედავად იმისა რომ ერთად არ ყოფილან ეს რაღაცნაირად მომხდარა ეს ხო ახალგაზრდობის ადგილიც უნდა გამოიკვეთოს ყველაფერ ამაში ანუ ეს გზა არის გასავლელი რა შეეხება ეს ერთიანობა რაშიც არის საჭირო რა შეეხება პოზიტიურ დღის წესრიგს ერთია რეფერენდუმის კითხვაზე ანუ მე ის თქმა მინდა რომ ამორჩეველი ამ არჩევნებზე რომ მიდის ამორჩეველი მიდის ესე რომ თავი იქნება რა კითხვაზე პასუხის გასაცემად მივა ამორჩეველი საარჩევნო ხუთა მივა ომი და მშვიდობა თუ მივა დასავლეთი თუ რუსეთი ხო შესაბამისად ა მეგა ნარატივების ომია მოკლე წინა საარჩევნო კამპანია ამ პირველ კითხვაზე როდესაც ჩამოყალიბდება რომ ის ომი და მშვიდობა არის სპეკულაცია და მე მივდივარ დასავლეთზე ხმის მისაცემად იმიტომ რომ მშვიდობაც მას მოაქვს რა თქმა უნდა ჩაშლილი ჩაშლილი არჩევანია კიდე რამდენიმე პოლიტიკურ ცენტრის ხო ანუ ორ არჩევანს აკეთებს ფაქტიურად ხო ერთი გენერალურს და მეორე ვინ იქნება ხელისუფლების მეორე გემოვნებით და გემოვნებით ხო და აი აქ უკვე საჭიროა რა ისეთი მოდელი შექმნა სადაც პირველ კითხვასთან დაკავშირებით ოპოზიცია დემონსტრირებას მოახდენს ერთიანობის ერთობლივი აქცია აი ევროპის სახელით რა აქციებიც გამართება ყველგან ერთად უნდა იყვნენ და სადაც საუბარი იქნება სოციალურ-ეკონომიკურ პროგრამაზე მათი მართლობის შემთხვევაში დაუშვათ ძალოფლების შტოების დაბალანსებაზე და ასე განაწილებაზე მემარჯვენეობაზე ანუ რა ეს იქნება საუბარი აქ უკვე იყოს შიგა კონკურენცია ხო და შესაბამისად ამჩელს ექნება კომფორტი რომ გენერალური არჩევანის გაკეთებასთან ერთად აირჩიოს ის ხელისუფლება რომელიც მას უნდა აი მაგალითისთვის მე დაგისახელეთ მარტო ესე რომ ვთქვათ ანტინაციონალური მოძრაობის ამორჩეული მაგრამ არის კიდე მეორე პრობლემა ეს არის საჯარო სექტორის პრობლემა მე გეტყვით რომ საჯარო სექტორის საკმაოდ დიდი ნაწილი ხო ეს თქვენც მიხვდებით ალბათ და გარკვეული მონაცემები არსებობს საკმაოდ დიდი ნაწილი მზად არის რომ ხმა არ მისცეს ხელისუფლებას ხო მაგრამ რისი ეშინია საჯარო სექტორს რევანშიზმის მათთვის ნაციონალური მოძრაობა თუნდაც ახალი გარკვეულწილად ასოცირდება რევანშთან ანუ მათ ეშინიათ სამსახურის დაკარგვის ელემენტარულად ხო და ეს მათ უბიძგებს ხელისუფლების გარკვეულ სტატუს ქვეშ შენარჩუნებას ან დაუშვათ ხო სტატუს ქვეშ შენარჩუნებისკენ მაგრამ აქ არიან სხვა ძალები აი იგივე დაუშვათ გახარია არის ადამიანი რომელიც საჯარო სექტორის გაგებით იყო საუკეთესო პრემიერ-მინისტრი ამ ხელისუფლების ხო მათი გარკვეული ნაწილის გაგებით ყველაზე არ ვიცი მე ხა იმაზე რა ქვია ჯარკავებზე და იმაზე არ ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში ხო ხო და ის თუ გამოვა გარანტად საჯარო სექტორისთვის რომ საშუალო რგოლში მე არ ვამბობ ხა პოლიტიკურ და საშუალო რგოლში ხო ანუ მემკვიდრეობითობა იქნება გარანტირებული საჯარო სექტორი მას მისცემს ხმას. ნაციონალურ მოძრაობას არენდობა.
გარკვეულწილად ენდობა კიდევაც, მე არ ვამბობ, რომ ეხა სტერილურად არ ვიღებ რა, ანუ უტრირებას ვახდენ გარკვეულწილად. ამ ნაწილში საზოგადოების იგივე ლელომ და მის გარშემო ფორმირებულმა ცენტრმაც შეიძლება იმუშაოს ძალიან აქტიურად. რა თქმა უნდა, მათაც შეუძლიათ. ანუ ნახეთ რა ხდება, აი ლელო და გახარიას, ისე მათ აქვთ ექსკლუზიური სეგმენტი. სხვადასხვაშორის ეხა ნიკა არ თქვენ ძალიან გულშემატკივრობდით მათ გაერთიანებასაც. ფიქრობთ რომ ამის პერსპექტივა კიდე დღევანდელ ანაკლიაზე გამოხმაურებების გათვალისწინებითაც? Ну, а ვერ ხედავ, მოდით ესე ვთქვათ, თუმცა თეორიულად ეხა გამორიცხული არაფერი არის, ხო? მე ვფიქრობ, რომ ეხა არ მიწხენს ნიკა მელია, ხო? და სტრატეგიული შეცდომა დაუშვეს მათ, რომ რაღაც აი შეუთანხმებლობაში გადავიდა ლელოც და მათი ურთიერთობა. რატომ? იმიტომ რომ მათ ქონდა ძალიან კარგი გასასვლელი აი ამ სეგმენტებზე, რაც მე გითხარით, ხო? და ლელოს, ესე რომ ვთქვათ, ლელოსთან შეუთანხმებლობით მათ ჩაკეტეს ეს გზა, ჩახერგეს ეს გზა და დააჯდნენ იმ ამორჩევას, რომელიც ჩამოტყდა ნაციონალურ მოძრაობას თავის დროზე. ანუ განვითარების პერსპექტივა შეიზღუდეს ამით, ანუ სტრატეგიული შეცდომა დაუშვეს. მე არ ვიჩერე ლელოს ბრალი იყო, ეხა მე მათ კი არ ვაბრალებ შეუთანხმებლობას. შემდგარ ფაქტზე ვლაპარაკობთ. ხო, შემდგარ ფაქტზე ვლაპარაკობ რა. ხო და ასე რომ ის გაერთიანება სხვაშორის საკმაოდ საინტერესო იქნებოდა ლელო და ეს ახალი რო გაერთიანებულიყვნენ, მაგრამ ეს ოთხი პოლიტიკური ცენტრიც არ არის ესე რომ ვთქვათ დრამატული, ხო? ამ ოთხზე შეიძლება უნაშთო გადანაწილება, რასაც ქვია, რომ ნაშთები რაც შეიძლება ნაკლები მივიღო. გულისხმობთ იმას, რომ მათ შორის ამ კვლევაში 5%-ს ქვევით მყოფი ორგანიზაციები, ან 5-დან ახლოს მყოფი, მაგალითად საპარლამენტო კირჩი. მე ვიცურებდი, რომ ყველა პარტია გარე დარჩენილი, ეხა ჩვენ გვაქვს 4 ორბიტალური მიზიდულობის ცენტრი, ხო? დაარჩენი პარტიები ძირითადად ამ ორბიტებზე განთავსდნენ, ხო? ეხა გასაგებია, რომ არიან ამბიციური ხალხი ვართ და ყველა პარტიას თავი კი ტრიგონია, მაგრამ ნუ რეალობა ესეთია, ხო? ეხა შეიძლება უსამართლოა და უშუალოდ იმ დღეს გამომლანძღა შალვანათელაშვილმა და ის ნამდვილად დამსახურებული პოლიტიკური ესე რომ ვთქვათ ერთეულია ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ რა სამწუხაროდ ყოველთვის თამაშგარეთ შეიძლება ხოლმე მათ შორის უსამართლოდაც ყოფილა ესეთი ფაქტები გვახსოვს, ხო? მაგრამ ესეთია რეალობა, ეხა ეს არის პოლიტიკა, აბა. ხო, მითუმეტეს როცა ჩვენ საუბრობთ პერსპექტივაზე, ყოველ შემთხვევაში პრეზიდენტის მიერ ინიცირებულ ქარტიას, როცა ხელი მოაწერეს პარტიების უმეტესობამ, ეს ხო ცარიელი სიტყვები არ არის? ამ სიტყვას ხო თავის ფასი უნდა ქონდეს მათ შორის პოლიტიკაში. ანუ მაგაზე ხარ მალაპარაკებს. მაგ თავარი პრინციპები წამოწდება. ხო, რა არის საუბარი იმაზე, რომ საერთო ეროვნული ამოცანა, ანუ ზე ეროვნული იდეა, ევროპის გარანტირება. აი მე გეტყვით და მე ერთ წელიწადში თუ წელიწადში და რა დროს დაჭირდება ნიშნულოვანი ძირეული ცვლილებების შემდეგ გარანტია შე იქნას კონკურენტული არჩევნები, სადაც უკვე პარტიები გემოვნების მიხედვით მიეწოდებენ თავის თავს. ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი, ხო? პრეზიდენტის მომენტი ახსენეთ. პრეზიდენტი არის ორთქმავალი მთელი ამ პროცესში. ჩვენ უნდა გვესმოდეს, აი პირველ კითხვაზე რეფერენდუმის ესე რომ ვთქვათ გარანტორი არის პრეზიდენტი. ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუტი ფაქტობრივად უკვე დღეს საქართველოში, ხო? და არჩევნების დღესაც მისი როლი იქნება უდიდესი, ხო? შესაბამისად, ეხა ის არის პროცესის ლიდერი და ეს პარტია მას უნდა ებმებოდნენ, მაგრამ მე მრჩება განცდა, რომ რაღაცნაირად ცდილობენ, რომ პირიქით დისტანცია გააკეთონ, ხო? რაღაც დეკლარაციებს აწერენ ხოლმე, რაღაც უცნაურობებს შადიან. მე მეცაც გეტყვით, ხო? ეხა შეიძლება რიგარეში არჩევნების საკამათო იყოს და ესე რომ ვთქვათ, ჩუმი ჩურჩული გესმის ჩვენ პარტიებში, ეხა დეტალებში არ შევა, ხო, გასაგებ მიზეზების გამო. იგივე მინისტრ კაბინეტთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნებოდა მინისტრ კაბინეტს რო თავი გავანეოთ პრემიერის კანდიდატურის დასახელებაც, ხო? დღესვე. მეორე ორთქმა კოალიციური პერსპექტივის კოალიციური, აი და მე შეიძლება გავითარება როგორი მივიღოთ, იცით რომ რიგგარეში არჩევნები კი არ ჩატარდეს, უბრალოდ ის მინისტრ კაბინეტი გადადგეს ერთი წლის თავზე, თუ აი როგორც კი ჩვენთან მოლაპარაკებებს გახსნის ევროპა, აი ეს მინისტრ კაბინეტი იყოს გარდამავალი იმ გაგებით, რომ როგორც კი დასტაბილურდება ვითარება და გაიხსნება მოლაპარაკებები, ეს მინისტრ კაბინეტი გადადგეს და პარტიებმა მე დააკომპლექტონ, ეს შეიძლება იყოს ერთი იმ ბალანსის გათვალისწინებელი პარლამენტში. ვე
წარმოდგენილია. წარმოდგენილია, ანუ რიგარეში არჩევნებს რო გავერიდოთ, იმიტომ რომ გარკვეული რისკები რიგარეში არჩევნებს ახლავს, ხო, რევანშის რისკები. ხო? ხო და ამიტომ შეიძლება პრემიერ-მინისტრი დაასახელოს დაუშვათ პრეზიდენტმა ემიგრაციიდან იგივე ვიღაცა, ხო, რომ ეხა კომპრომატი არ ამოუღოს ბიძინამ, ხო? ხო, ყველა ჩაწერილი ხავს და ყველა ანგე ცილისწამებაც არ ეშლებათ და ათასნაირ იმას და შეიძლება ისეთ ქვეყნის გარეთ ისეთი ფიგურის პოვნა, რომელიც აგრეთვე მეორე ორთქმავალი გახდება პროცესის. რადგან ჩვენ დღეს გვაქვს ზეამოცანა, არასტანდარტული გააცხოტილებები ამ ისაღები, ხო? ხო და პარტიებმა ამაზე ხელი უნდა მოაწერონ. ნუ იჩქარებენ პორტფელების განაწილებას, მით უმეტეს რომ ეს პორტფელები ან ექნებათ და ან არა. ამიტომ დაიცადონ ერთი წელი, მისცენ ახლა კარდ-ბლანში პრეზიდენტს ამ რაღაც ერთ საკითხში, აი დაუშვათ იგივე პრეზიდენტის რეკომენდაციაში, ახლა პრეზიდენტს არა აქვს უფლება რომ ოფიციალურად დაასახელოს, მაგრამ რეკომენდაცია რომ მისცეს, ხო შეიძლება და პარტიებმა რომ გაითვალისწინო. ხო, ის უბრალოდ ფორმალურად წარმოდგენია გამარჯვებული პარტიის. რა თქმა უნდა, და პარტიებმა უბრალოდ თანხმობა და თუ მოიძებნა ესეთი პრემიერის ფიგურა, აი თქვენ ერთიანობა თქვით, ხო, და ამორჩეველი უკვე მარტო მათ კი არაძლევს ხმას, აძლევს სალომე ზურაბიშვილს როგორც პრეზიდენტის კანდიდატს და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. კოალიციური მთავრობის პირველ პირს. ვიღაცას არ ვიცი ახლა რა. კომპრომისულ შეთანხმებას არის. არც რამე გვარი თორე. ხო, ჯობია არ წამოგს. დაღუპა ადამიანს. პერსპექტივას მოუკლებ. ბატონ გია. ბოლო და ჩემს მნიშვნელოვანი კითხვა უნდა დაგისვათ იმის გათვალისწინებითაც, რომ თქვენ ცნობილი ბიძინოლოგი ხართ, ასე ვთქვათ, ქართული პოლიტიკის, ნუ თქვენ პირადი ურთიერთობებისა და გამოცდილებიდან გამომდინარე. აი ეს გარკვეული განწყობები, რომელიც არის საზოგადოებაში, რომ რა შედეგიც არ უნდა დადგეს, ბიძინა არც ერთ შემთხვევაში არ დათმობს ხელისუფლებას და ასე შემდეგ. თქვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, რომ ივანიშვილი არა პოლიტიკური პარტია, არამედ გარკვეული რელიგიის სექტა ჩამოაყალიბა, ხო, კერფთაყვანმცემლობითი განწყობა. ჩემი მისწორებს ხომ სხვა რელიგიას რო ვამბობ, რელიგიას ნუ ამბობ სექტა თქვიო მე. ხო, ამიტომ თქვი მე სექტა ზუსტად ხო და შესაბამისად, თუმცა დიდი განსხვავება არ არის ამ შემთხვევაში, მაგრამ იმიტომ რომ აქ რაღაც ირაციონალური წვენის მარწმენა უნდა ქონდეს ადამიანს და რასთავარია იმ კერპის ყოვლის შემძლეობის განწყობა. მაგრამ სიანდულეს ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ადამიანები ჩვეულებრივი ადამიანები არიან. გვიმუშავია ჩვენ ასეთ ადამიანებთან, ვიცით, რომ მათაც ისევე შეუძლიათ ჩესნობის დაშვება და უშვებენ კიდეც, მათაც აქვთ გარკვეული შიშები, ზოგიერთ შემთხვევაში ეს შიშები შემდეგ ძალიან გაზუიადებლად აღიქმება მათ მიერვე და ასე შემდეგ. ივანიშვილი დათმობს თუ არა ხელისუფლებას, თუ ქართული საზოგადოების მინიმუმ 70%-იანი მიზნამი და მისი პარტიისადმი ნეგატიური განწყობა არჩევნების შედეგში აისახა. აბსოლუტიზმის პირობებში რა მოსალოდნელია. მოცემულობა არის ესეთი, რომ ბიძინასთვის დღეს მთავარი არის საკუთარი კეთილდღეობის და უსაფრთხოების დაცვა. ეს არის მისი ფუნდამენტური ამოცანა, რომ ეს ყველაფერი დაიცვას. დაიცვას, მაგრამ მეორეს მხრივ მე რატო არ მომწონს, როდესაც აი მის მითოლოგიას შეიძლება რომ აღვივებთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ხო, ის ჩვეულებრივი ადამიანია, შეიძლება ნიჭიერი, ესე რომ ვთქვათ, რაღაც სერიოზული მონაცემებით, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანია, ხო? ეს ორი წელი მისთვის დიდი გაუგებრობა იყო, დიდი შეცდომები, ფატალური შეცდომები დაუშვა, ხო? სტრატეგიული შეცდომები. ამიტომ ჩვენ არ უნდა გავაღვიო, რას ქვია ეხა დათმობს, არ დათმობს რა, მის ნებაზე არ არის ეს არის ხალხის ნება უნდა აღსრულდეს, ხო? და მას რესურსები არ აქვს იმისა, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება. რეალურად ის კი თამაშობს მისიონიზმს ერთგვარს, ხო? აი პუტინის მოდელზე, რატო ჭრიან იგივე ალგორითმით, რატო მიყავთ ქვეყანა, რაც რუსეთში იყო, ხო? იმიტომ რომ ეგიც ის ბიძინამ, ეგ შპარგალკები ჩამოუვიდათ თუ ინსტრუქციები მოსკოვიდან და მიყვებიან იმ გზას, კანონებით, იმით, ხო? ხო და ესე რომ ვთქვა, მაგრამ რეალურად ეს ხო პაროდია. რატომ არის პაროდია? იმიტომ რომ პუტინის მისიონერს გარკვეული საფუძველი აქვს, ხო, ის იმპერია რაღაც ის არის, ხო, რუსული სამყარო, რესურსები თუ ანუ ეს რეალური მოცემულობა. ამათ რა აქვთ? რაზე დგა? არაფერზე არ დგა. მედროვეების დაჯგუფებაა, ხო, მედროვეების, რომელიც საკუთარი ჭიის გახარების დონეზე არიან, ხო? ანუ ჩვენ ახლა ბიძინას მითოლოგიას კი უნდა ვაღვივებდეთ, პირიქით უნდა ვაანგრევდეთ, რომ რეალურად მეფე შიშველია. და სისტემა მას არ გაყვება, ის სისტემას ვერ დაიჭერს. ერთადერთი ბიზნეს შანსი იქნება, რომ გახდეს სერგო ორჯონიკიძე. ანუ თუ რუსეთს აი პირდაპირ მოუწოდებს, რომ ტანკებით შემოდით, დამიცავითო, ხო? ეს იქნება თორე შიგა რესურსებით, თუ არჩევნები ბიზნესამ წააგო,
ბიძინა სიტუაციას ვერ დაიჭერს. ეს იქნება მძიმე, მაგრამ სრული კატასტროფა პირადად მისთვის. ეს ადეთი რომ ვარ სერგო ორჯონიკიძე, ხა. შესაბამისად თქვენი კითხვა ესეთია, მოაწერს ბიძინა ხელ სერგო ორჯონიკიძეობაზე თუ არ მოაწერს? ეს მილიარდერობის პირობებში. მე დიდი იმედი მაქვს რომ არ მოაწერს. მაგრამ გამორიცხვით უკვე აღარ გამორიცხავ რა. ამის გამორიცხვაც ალბათ იმ შემთხვევაში შესაძლებელი თუ საერთო ოპოზიციური მობილიზება იქნება მაღალი ხარისხის, რომელიც ამ რისკებს განეიტრალებს. თვითონ რა არის ეცეთ ხა ბიზნესს მე კარგად ვიცი, ჩვენ სულ ერთი ადამიანურად ხო, მისი ფიზიკური უსაფრთხოება სულ ერთი არ არის. შემიძლია პირდაპირ გითხრათ ალბათ ხო, იმიტომ რომ ადამიანი ხა მე მასთან ურთიერთობა მქონდა, ოჯახია, რაღაცა ხო და მისი ფიზიკურად დაცვა რო დაჭირდეს, მეც დავიცავ მას ხო, ფიზიკურად, პოლიტიკურად მიუღებელია. კონდა აბსოლუტურად. მისი მდგომარეობა ეხა არის, მე ვფიქრობ, აი ეს დრამატული, ეხა ტრაგიკული თქმა არ მინდა. ეხა წარმოიდგინეთ რა არის, აი მე ვიცი რა არის მისი ამოცანები და რა რისკებს ხედავს. აქედანაც პუტინისაც ეშინია, ამერიკისაც ეშინია, ყველასი და ყველაფრის ეშინია. ანუ მისი დღე არის შფოთები და შიშები და ღამე არის кошმარები. აი წარმოიდგინეთ ეხა აი მისი ცხოვრება, ხო? აი თითქოს ჩვენ ვამბობთ რომ აი მიშა ციხეშია და მიშა ციხეშია. ბიძინა ციხეში არ არის? ციხეში არ არის. უბრალოდ ის ციხე შეიძლება ეხა აი გალია, ეხა იმის იქნება თუ ოქროსი, ოქროს გალიაც გალია, ხო ესე რა მნიშვნელობა აქვს? რა მნიშვნელობა? ბიძინას რა ერთო თახში ცხოვრობს და ერთ საძინებელში ძინავს, რა გონია თქვენ? ეხა ხანაგ ძინავს ხან? აი ესე არ არის. ერთ მაგიდასთან ზის და ერთ საჭმელს ჭამს. ციხეში ზის ბიძინაც და ეხა შესაბამისად 26 ოქტომბერს ჩვენ შევილია ბიძინეს გავათავისუფლოთ ამ ციხისგან, მაშინ და მარდამჭერებმაც გაიღონ თავი ეს ციხე. რა თქმა უნდა.